grandiozului telepremieră! Hormeti Super War Squad! Hormet Super Gumirat Garda Ikuna! Chuen Argue Sodineba Mati Vinao! Chuen Sheva Paset Mat Talants! Da Garda Sahuis Ostatovas! Super Gumirebi Imedis Eter Sistron! Mega Show Vin Vinaris! Სავარძელში მოკალათებულ მაყურებელს ჩემი გულითადი სალამი. განსაკუთრებით დეტექტივების მოყვარულებს მოგესალმებით, რადგან პირველად ქართული ტელევიზიების ისტორიაში ვიწყებთ ყველაზე შენიღბულ, ყველაზე ანონიმურ, ყველაზე დამაინტრიგებელ, ყველაზე დეტექტიურ და ყველაზე საგამოძიებო მუსიკალურ მეგაშოუს ვინ ვინარი. 10 კვირის განმავლობაში თქვენ წინაშე წარდგება ამა თუ იმ ნიღაბს ამოფარებული 12 ძალიან ძალიან ცნობილი ადამიანი. და ჩვენი მიზანია მათი სიმღერის და მინიშნებების შედეგად ამოვიცნოთ და გამოვიცნოთ რომელი პერსონაჟის უკან ვინ იმალება. ყოველი საკონკურსო დღის ბოლოს ჩვენი აუდიტორიის და ჟიურის გადაწყვეტილებით ერთი მონაწილე მოიხსნის ნიღაბს და დაგვენახება. ასე რომ გვიყურეთ, დააგროვეთ თავში თქვენი ვერსიები და ზოგიერთებმა იქნებ მართლაც გამოიცნოთ ვინ ვინ არის. რადგან ჩვენი მეგაშოუ დეტექტიურია, მე ჟიურის დავარქვი ასეთი სახელი: სსსს. ანუ სპეციალური სასცენო საგამოძიებო სამსახური, რომლის წევრებსაც ახლა დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. სად არისო და სად იყო? დღეს ჟიურიში ყავს ნადიკო! ტელეკომპანია იმედის ყველაზე უნიღბო სახე ნადიკო ხაზარაძე! დეტექტივია ჟანრი. ვის დაადებს ხელს? ანრი! მომღერალი და ტელეკომპანი, არაჩვეულებრივი ანრი ჯოხაძე! პინკ პანტერა! მასთან რასმილა მარკიზა! დღეს შეგვაფასებს აქ ლიზა! ქართული სელის ბაგრატოვანი დედოფალი! შესანიშნავი ლიზა ბაგრატიონი! საოცრება, ჰოი! ვის მოხდის ნიღაბს? დოი!
ვასლა ბაშიძის სახელობის ახალი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, რეჟისორი დავით დოიაშვილი. როგორც ხედავთ, მართლაც არაჩვეულებრივი შემადგენლობა ყავს სსს-ში და მე მოწმეთ აპლოდისმენტებით. ნამდვილად საინტერესო წარიმართება ჩვენი შოუ მათი დამსახურებით. მე ამაში დარწმუნებული ვარ. აი დოიც უკვე შევერთდება, სხვათაშორის დოიც მე პირველად ხედავ ჟიურიში ასე სატელევიზიო პროექტებში, ამიტომ კიდევ ერთხელ ფუხარი აპლოდისმენტებით მივესალმოთ და პირველი შეკითხვა სწორედ დოისთან მექნება. ძვირფასო დოი, როგორც რეჟისორს უნიჭო და ნიჭიერი ადამიანების გარჩევა გადასარევად გამოგდის, მაგრამ ნიღაბს უკან მდგარი 12 ნიჭიერი ადამიანი და რომელია აი ეგ როგორ გავარჩიოთ, იქნებ გვასწავლო. მე მოვედი, იმიტომ რომ მითხრეს, რომ არც არავინ არ უნდა გავაგდო, არავინ არ უნდა დავჩაგრო. არავიზე არ უნდა ვთქვა, ვინ როგორ მოიტანა სიმღერა და წაიღო. ასე რომ ლენდობი ჩემს ინტუიციას, რომელიც არაზროს არ მქონია. კარგი, გავ, არაზროს არ მქონია. საინტერესოა, საინტერესოა. ანუ ჩვენ ბევრს ვიხალისებთ თქვენს ვერსიებზე. ლიზა, ძვირფასო, თქვენ რომ იყოთ კონკურსანტი, რომელ ნიღაბს მოირგებდით, რომელ კოსტუმს? უკვე ანონსები ნანახი გვაქვს და ყველა 12-ვე გადასარევი რომ არის, ვიცი. გონია რომ ვარძიში მშვენივრად გავიფურჩქნებოდი. მეც ვარდი მომიხდებოდა, ასე მგონია, კი. პრინციპში მზეობაც შემიძლია. მე ყველაფერი შემიძლია. ბეჰემოთში არ მოგინდებოდა? ბეჰემოთში მე. მე ვხედავ ჩემთან. ორივე ერთად ჩავსხდებოდით და მოვთავსდებოდით, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდია ჩვენი ბეჰემოთი. ანრი, როგორც მომღერალს ისე გეკითხები, აი როცა ამხელა ნიღაბი გადევს თავზე, სიმღერა უფრო რთული ხდება თუ უფრო მარტივი? იცი რა არის, მე მაგალითად მთელი ცხოვრება ჩემი ნიღბით ვარ წარმოდგენილი და ახლობებით ჩემ თავს სულ ვამსგავსებ ცხენს, ან ვირის თავას. ხო და აი ამ ნიღაბში, ხო ამ ნიღაბში მე კომფორტულად ვიგრძნობდი თავს ისედაც, მაგრამ იცი რა არის, ნიჭიერ ადამიანს არ გაუჭირდება არ შეაშინებს დაბრკოლება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თან ეს პროექტი დღეს მსოფლიოში არის ყველაზე პოპულარული და ყველაზე რეიტინგული და მე მიხარია რომ ტელეკომპანია იმედმა ჩამოიტანა საქართველოში და ჩვენ ამ ყველაფრის პირველი როგორ ვთქვა ექსპერტები ვართ, თუ ისინი გამომძიებლები ძალიან. ნამდვილად ასე დიდი მადლობა და ნანიკო. აი ასეთი ტიპის თამაშებს კარგად თამაშობ, სადაც შენი ღმულები არიან და უნდა ამოიცნო ვინ ვინ არის. იცი, ზოგადად აზარტული ადამიანი ვარ, მაგრამ აი რო ვფიქრობ, რაც დრო გადის, ხვდები რომ ამდაგვარი გამოცდილება ცხოვრებაში არ მქონია. Ну, აი მაფიოზობანა ხო გითამაშია. კი და ძლიერი მოთავაშე ვარ, ამბობენ ყოველთვის. აი მე და ანრის გვაქვს ერთად, ხო, გვაქვს. საშიში ქალია. არც ისე, არც ისე. თუმცა ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ არ მინდა ჩემ თავს გავუცრუვო იმედები. მინდა რომ ხო, ეს პროექტი რომ დასრულდება, ჩემს თავზე ისე ვთქვა, რომ რა კარგი ინტუიცია მქონია. ნახოთ როგორ იქნება. აპლოდისმენტები. ძალიან დიდი მადლობა, მე პირადად ძალიან მიხარია რომ გამომძიებლები სწორედ თქვენ ხართ, თქვენ ოთხნი. თქვენ მოგიწევთ თითოს თქვენი ვარაუდის გამოთქმა, რომელი ნიღბის უკან ვინემალება და ჩვენ მე და მაყურებლები ამას დავიმახსოვრებთ, ხანდახან გავითვალისწინებთ და ხანდახან ვერს ვიცინებთ კიდეც. ახლა დადგა დრო, რომ ჩვენი გადაცემის მეგობრები, ჩვენი სპონსორები წარმოგიდგინოთ. პროექტის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია Eld Building-ი, რომელიც წარმოგიდგენთ Eld კვარტალის პრემიუმ კლასის ნომერ 1 საინვესტიციო კომპლექს Meraina Clubs. შეიძინეთ აპარტამენტის ზღვის პირველ ზოლში, პანორამული ხედებითა და უნიკალური ინფრასტრუქტურით. იცხოვრე განსხვავებულად. PSP ჩემი ოჯახის აფთიაქი 1994 წლიდან, საქართველოს ფარმაციის ლიდერი. მიჰაუს ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი, სადაც 60000 დასახელების პროდუქტია თქვენი სახლის მშენებლობის, რემონტისა და მოწყობისთვის. მიჰაუსი მდებარეობს ჯუმბერლეჟავას 22 ნომერში, ჰუალინ პლაზას პირველ სართულზე. ასევე შეგიძლიათ ისარგებლოთ ონლაინ მაღაზიით www.mihouse.gov. პროექტის სპონსორია კრედო ბანკი. შეგახსენებთ, რომ კრედო ბანკი მომხმარებელს ყველაზე მარტივ ინტერნეტ და მობილურ ბანკ MyCredo-ს სთავაზობს, რომელიც მაშინაც კი შეგიძლიათ გამოიყენოთ, თუ მობილური ინტერნეტი ამოგეწურებათ. ამასთან ერთად კი უამრავი სარგებელი გელოდებათ მასში, ასე რომ გადმოიწერეთ და გამოსცადეთ.
ჩვენი სპონსორია წერეთელი ღვინის მარანი, ხელოვნება ხელოვნებისთვის. აი ასეთია წერეთლის ღვინის მარნის დევიზი, რომლისთვისაც ღვინის დაყენების პროცესი ვაზის გასხვლიდან დაგემოვნებამდე ხელოვნების რანგშია აყვანილი. პროექტის პარტნიორია ზალა რესტორანი. საუკუნოვან შენობაში გაცოცხლებული ახალი დროება, რომელიც ქართული კულინარიის ისტორიის ქრონიკებს გვიყვება. ზალა ბელინსკის 2. პროექტის სპონსორია ნატალი, რომელიც ზრუნავს მუდმივად ჩვენ სილამაზეზე. სილამაზე და კომფორტი ერთ სივრცეში. ეს ნატალია. ჩვენი პარტნიორია მკერავი. სამკერვალო საწარმო მკერავი გთავაზობთ სრულ მომსახურებას ტექსტილის მიმართულებით. უნიფორმების კერვა, მაღალტექნოლოგიური ბეჭდვა და ბრენდირება ქსოვილებზე. კერავი თქვენი კომპანიის სანდო პარტნიორი და საქართველოში ნომერ პირველი ანიმაციური გმირების ყველაზე დიდი არჩევანი ნევერლენდისგან. გამოიძახეთ და მოუწყეთ თქვენს ბავშვებს ნამდვილი დღესასწაული. ამ მომენტს უკვე რახანია ველი და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ერთი სული გაქვთ პირველი მონაწილე, როდის დაიკავებს ამ სცენას. მაშასე, ჩვენი შოუს პირველი სეზონის პირველი ეპიზოდის პირველი მონაწილე მხოლოდ აფრიკაში ცხოვრობს და მხოლოდ სამხრეთში. ისინი კი ვის სიმღერასაც ის შეასრულებს ავსტრალიელები არიან, თუმცა შოტლანდიური წარმოშობის. პრინციპში, როგორც ჟიურის უკვე მოახსენე, ჩვენი ბეჰემოტი იმხელა, რომ მასში ორი ადამიანიც თავისუფლად მოთავსდება. მაგრამ აღარ დაგაბნევთ და პირდაპირ გეტყვით, რომ ის ერთია. ერთადერთი. და რამდენად განუმეორებელი, ამას უკვე მისი გამოსვლის შემდეგ ერთად შევაფასებთ. მივესალმოთ პესპეს ოთახიდან განუმეორებელი ბეჰემოტი! გაუმარჯოს. მე ბეჰემოტი ვარ. ბეჰეს, ბეგის და ჰიპოს გარდა ლურწასაც მეძახია. დიდი და უცნაური შესახედაობის ვარ, მაგრამ ბროტი ნამდვილად არ ვარ. გაგიკვირდებათ, რა ჩემი საყვარელი ფერი მწვანეა. კარხასიათზე მაღელებს. საკუთარ თავში ყველაზე მეტად საჭირო მიმომწონს. აი ჯენიფერ ლოპესსაც კი შეშურდებოდა. საჭდომზე გამახსენდა. სრულწმენებიც ხალია ალბათ. აი წინ შარმა კატამ თუ გადამიბინა, ვიფცხე ხოლმე. არ იყოს დღესასწაული. ხმაშეცვლილი, მაგრამ რიოში კაცი შეიძლება იყოს ჩემი. ისე ჩემთვის შემიჩნევად, დიდად არც ყურადღების ცენტრში ყოფნა მიყვარს. ჩემი სამსახური სკოლაა. აი 12 წელი რომ მიტანჯები, ის კი არა. მთელი ცხოვრება რომ სწავლობ, აი ის. აი თვითონ მიხვდით ვინ ვარ. არა მგონია. არა! როგორ მოდის ნახეთ. ნუ ეხა ამას სპეციალურად აკეთებ. ხალია თუ კაცია? აი ეხა მიდი და იფიქრე. არა, ხალია. Yeah.
ასე ისე. რა? ძალიან საყვარელი ბეა. ბრავო. ბრავო. მაგრამ აი ეს last pick-up. რა მე ვფიქრობ რაღაცას მაგრამ. რაღაცას მე ვფიქრობ მაგრამ. ნუ ერთი რაც ვიცი რომ მამაკაცია. დაგვადუღა ბეჰემოტმა. ბეჰემოტმა დაგვადუღა ადგილზე. ბრავო. ბრავო. კარგად მოძრაობს ბეჰემ. შეიძლება დაგვადუმა და მე ახლა ვაკვირდები ფეხთაშორის, მაგრამ მაინც ვერ ვიცი. ეს აკვირდება პირში თუ ჩას სახე ვინმესი არის. რომელ ფეხთაშორის? სადა დაინახე? ხოდა რო ვერ დავინახე დავდე ეს ბინოკლი. ვაიმე. მაგრამ აინტერესებს რას? ნუ ჯერ მინდა კომპლიმენტები გაგიკეთოთ რომ საოცრად იმღერეთ ბატონო ბეჰემოტო. დიდი მადლობა ძალიან ვისი ამოვნე. ბრავო. საოცარი მუსიკალური ნომერი იყო აბსოლუტურად ესეთი კარგი და ხარისხენი რა სიტყვით. იცი რა არის? ეს სრულყოფილი კარგი ნომერია. აქვს ძალიან კარგი, შეიძლება ითქვას, მაგარი ვოკალური შესაძლებლობები. ისე დაფრინავ და ამ რაღაცა სხვადასხვა რეგისტრში რომ უცებ ნუ დავეჭდი რომ ეს შეიძლება იყოს მომღერალი. ერთ-ერთი ჩვენი კოლეგა რომელსაც აქვს ასეთი ბწკინვალე მონაცემები, მაგრამ პლასტიკასაც არ უჩივის, მოდი. ნახე, მე უკვე დამაბნია პლასტიკა. ხო. როგორ გადაადგილდა და გადმოადგილდა? მოდი ბეჰე, შენი მინიშნება გვითხარი რა. მე მქალი მგონია. მქალი გონია. დო, აი, მინდოდა მე. აბა თქვი, აბა ვინ გონია? არა, არ ვიცი, მაგრამ ესე მგონია. არიცი რას ნიშნავს? აქ იმისთვის ახა რო იცოდე. ვიცი რო. ჩვენ ჯერ სქესი ვერ დავადგენ. მაგრამ ბე იმდენად ჩატედ მოძრაობს, ანუ ხელს ისე კარგად აკეთებდა და ფეხებს და ზოგადად წელსაც ისე კარგად ფლობს რომ აი მართლა ძალიან კარგად მოძრაობს. ეს ყველას არ შეუძლია. ეს აშკარა ძალიან ნიჭიერი ადამიანი იმალება ბეჰემოტის უკან. მაგრამ გოგოა თუ ბიჭი დოი? არ ვიცი. გვითხარი მინიშნება ბეჰე. აბა ხო მინიშნება თუ გეტყვით რამის რო კიდე დაგეწიოთ. მადლობთ. კიო, გეტყვით. გაგიკვირდებათ და მაგრამ ეშინია ძაღლების. მიყვარს. უბრალოდ ცუდად იციან აკიდება და გამოკიდება. ანუ მე ვყოფილი. დაგეხმარათ მინიშნება. ნეტა საერთოდ არ გეკითხე. ვახ. ანუ სქესს არ გეტყვის ბეჰე? არა. არა ხო? მოკლედ დავიწყოთ ვერსია. ლამაზი თითებია. ხაზრი არა აქ. ვერსია რა გაქვს? მე მაქვს ლაშაღლონტი მაინც. მე ოთონემსაძის შესაძლებლობები. ანუ ხრინციანი ხმა ოთოს. ხრინციანი და მაღალი დრიში მღერი და კი. რო დაგვაბნიოს. ოთონემსაძე არის ჩემი. ბეჰეც არ გაჩნდა ჩვენ კონტინენტზე, ხო, როგორც თავის პროფაილში თქვა, ლაშაღლონტიც აჭარელია, ხო? ანუ იქ გაჩნდა, იქ დაიბადა. აი, შეხედე საწავი და გარდა ამისა, ლაშაღლონტი. გარდა ამისა, ბეჰემოტმა თქვა, რომ მე მთელი ცხოვრება ვსწავლობო. ლაშაც არის, რომლის პროფესიაც თუ არ ვწთები მედიცინასთან კავშირშია და ის მუდმივად ვითარდება იმ სფეროში, მედიცინაში. ამიტომ მგონია, რომ ეს ერთი მინიშნებაც უბრალოდ როგორც ცეკვავს ლაშა არ დამისხერთ ეს წერეთ.
Logikuria. Logikuria. შეიძლება არზის შიგნით ლაშა, მაგრამ პროფაილიდან გამომდინარე, რაც მე ლაშაზე მწირი ინფორმაცია მაგდა, თუ შეიძლება რომ კაცი იყოს, უფრო ლაშასკენ ვიხრები. კარგი. მოიცა ბეჰე დალე აი ლაშა არ სვა სხვათა შორის ძალიან ბევრი ძალია. გამისხი. კარგი, ორი ვერსია გამოიკვეთა, ლაშა გონტი და ოთონ ემსაძე. და შეგვიძლია გავასილოთ ჩვენი შესანიშნავი პირველი ძალიან მაგარი გამომსვლელი. ბრავო, მოსალოცად აქვს საქმე, ნამდვილად ფანტასტიკურად წარდგა. ჩვენს წინაშე, ბრავო. ჩვენი შოუ გრძელდება. ჩვენ მის ირგვლივ ბრუნავთ, ის კი გვათბობს და გზას გვინათებს. და დღეს უკვე გვიმღერებს კიდეც. ალბათ მიხვდით, რომ ახლა სცენაზე ამოგორდება მზე. ზეო, ამოდი, ამოდი. უე ფარები გორასა. გამარჯობა. ახლა თბილისის დროით კი ღამეა. მაგრამ ზოგიერთ ქვეყანაში, ამ წუთებში, მეგებებიან. კაშკაშა და მცხუნვარე ვარსკვლავობა თავში არასოდეს ამარდნია. იმ ვარსკვლავების მიყვირს. სადღაც რომ კიაფობენ და... როგორც ყველა, მეც მრავალფეროვანი ვარ. ხან აწვერილი, ხან დასვენებული, ხანაც ღრუბლებს ვეფარები. რადგან ფიქრი მიყვარს. ბევრი ფიქრი. იშვიათად. ვბნელდები კიდეც. მეც ხომ მინდა დასვენება. ამიტომ შავი ფერი. ჩემთვის სიმშვიდესთან. ძალების მოკრებასთან ასოცირდება. ყველაზე ლამაზი მაინც ზღვაზე ვარ. ამიტომ ვგიჟდები. ბევრი. მომღიმარი მაყურებლის თანდასწრებით. დაშვებას რომ ვიწყებ. ჩემზე ბევრს ჭორაობენ, რაც ძალიან მაბრასებს. ხან მთვარეზე დამაქორწინეს, ხან მარსზე. იმდენ იქნეს, სანამ მართლა არ გავთხოვდი. ვისე? რაღაც თქვენც მოიფიქრეთ. პირველად, სახლის გარდა, ჰოლანდიაში ამოვედი. ეს იყო დაუვიწყარი. გონი ყველაზე კარგად მაშინ გავანათე. აკალა ადანე, თაკო გაჩეშილაძე. არ არის თაკო. ნუ ძალიან მაღალი არ არის. მომღერალი არ არის. ეს არ არის მომღერალი. არ არის მომღერალი. ვიცი ვინც არის? ნანუკა გულუა. ორსულა გარი. არა, ფეუძიმე, ფეუძიმე გარი. When we lie low, push it down, push it down.
განმავლობაში არ არის მომღერალი. არ არის მომღერალი. მიშველეთ ნომერი 2 წარმოდგენა. მართლა სახეში წყალი მინდა აწერეთ ეს ღვინო მინიმო. უამაზესი ნომერი იყო. ძალიან ლამაზი იყო. ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი ნომრისთვის და ძალიან ლამაზი ნომრისთვის. ულამაზესი კოსტიუმისთვის. ძალიან კარგი კოსტიუმების და საერთოდ ისეა შეფუთული ყველაფერი და ისეა გაკეთებული რომ ვერაფერს ვერ მიხვდება. აბა მიეტოლე მზეო ბახვას. ცოტა გვერდულად რო დადგე შეიძლება? შენ არა? ბახვარას აყვანია. არა, მაღალია, მზე მაღალი ყოფილა. ქალია ერთნიშნულოვნად და მე მაინც მგონია რომ არ არის მომღერალი. ან ძალიან სპეციალური აღლითა ისე რომ აი მოკლედ მე ვრჩები თაკო გაჩეჩილაძეს. მე ვრჩები თაკოზე და ახლა რატომ? აი ხა გეტყვი, ხო შეიძლება მქონდეს მეც ჩემი ვერსია თუ არა? არა, ვაპროტესტებ, არავით არის თამარ გაჩეჩილი. არ გაცუფლება, გეუბნები. არ არის თაკო, არ თაკო რო ვთქვი, არა, ერთით ახლა. ზირფასაეთერო. ძალიან ხო, აუქმებ ახლა. ჩავიწერე მინიშნებები. თაკო არის გაჩეჩილაძე, რომელზეც ბევრი ჭორი ვრცელდებოდა, რომელიც ვერა და ვერ გაათქვა. თაკოზე არ ჭორავდნენ, თაკო წმინდანია. და ვინ გითხრა რომ ვერ გაათქვა? რატო ვერ გაათქვა? პროფაილს არ უყურებდა ხოლმე საყვარელო. იმას გამო ამას გაყვა პროფაილს განვიხილა. პროფაილს და ბოლო ის მარცხაკვა. მეორეჯერ გათხოვდა და რა ვიცი მეტია? მეტი რა უნდაო? შენ მეტი არის, სი არა, ასე გიტი აღლობლები? ლიზა აპლოდისმენტები. არ ვიცი პირდაპირ და ისახური აპლოდისმენტი. ვერსიები, ვერსიები დააფიქსე. ხო, როგორც თქვი, თაკო როგორც კი დაიწყო სიმღერა. ანუ თქვი, ბატონმა ანრი მიმწუთას თქვა რომ თუ არის ეს მომღერალი და თაკო, ალბათ იმღერებს დაბალ რეგისტრში, რომ ჩვენ მარტივად ვერ ამოვიცნოთ. ფაქტია რომ ეს ადამიანი ქალი აშკარად იმღერა მართლა დაბალ რეგისტრში, როგორც ლიზა ამბობს, ღია პირით და შესაძლებელია ეს იყოს გავარჯიშებული მეტყოლების ფედერაციისგან. მე შეგახსენებს რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანები მონაწილეობენ ჩვენ შოუში და ყველაფერი შეუძლიათ მართლა. ფაქტის ახეზია, დათო, შენი ვერსია პლიზ. უფალო დაგვეხმარე. იცი რა, ჩემი აზრით ის რომ ფეხძიმეთ იყოს, ვიტყოდი რომ ნანუკა გულუა და რო არ არის ფეხძიმეთ, თუ შეიძლება არის ისია ჩაცმული, არ ვიცი, აქედან ვერ ხედა, მაგრამ ალბათ არ არის. ფეხძიმე მგონი არ არის. არ არის, არ ვიცი, არ აიგ ვერსია მაქვს მეტი. ან თამთა გოდუაძე. თამთა მქონდა, მაგრამ დავივიწყე. რატო დაივიწყე? აი, გეტყვი რატო დავივიწყე? მე ჩემი იყვანდნენ საბერძნეთი და თუ არა. თამთა სულ გათხოვილია, რომ დაიბადა გათხოვილი. ისე გათხოვილი. ესე გადაწყვი და მან. დოი, დამეხმარე. ხვდები ხო რა დღეში ვარ? არა ხარ ცუ დღეში სხვა. გადასარევი, მაგრამ მაგაშია საქმე. ახედაიცი მაგათმა ხვები რა დღეში ჩაიმიტეს. ჩვენ გადარჩენილი ვართ. არა, მორიელსა და კირჩხიბს შორის ხვდები რა დღეში. ნახე, ჩვენ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი გამოვტოვეთ ზესთან მიმართებაში, რომ ყველაზე კარგადო ჰოლანდიაში ამობრწყინდიო, ჩვენ უნდა ვეძებოთ ქალბატონი, რომელსაც მისი არ ვიცი შემოქმედებითი კარიერის განმავლობაში პიკი ქონდა ან თვითონ თვლის ჰოლანდიაში. თაკო, თაკოს ქმარი არის ევროპიდან. გავიგე, ავსტრიიდან არის, გეხვეწები ეხლა თაკო. დაწევი რა შეროიცი ისე. არ გეშვება. ანრი თქვი, შენი ვერსია. ეს რა არის? მე ეხლა მე მომწოთ ცოტა დიდხანს თუ ვილაპარაკებთ იმას გული წაუა და შეიძლება ნიღაბი მოწოთ. და მე დავინახოთ. ზეო მოგვეცი, არა შენი ვერსია მოგვეცით, აბა. ნატალია, შობლიურ ენაზე ვილაპარაკობ, მაგრამ სხვა ენაზეც მეთქმის სიტყვა. თან სიტყვაც არის და სიტყვაც. ბერძნულად ლაპარაკობ. გეუბნები თამთა გოდუაძე თქო ვიცი. საბერძნეთი თამთა გოდუაძეა მეც. პროფაილიდან დაწყებული ორი ვერსია მქონდა. ახლა გავაცხადე. სიტყვაც არის და სიტყვაცო, ერთი წამით. ნუ სიტყვა ბერძნულში მღერა უნდა თქვას. არა, სიტყვაც არის და სიტყვაც. კონკრეტული ვერსიები თქვენგან თუ შეიძლება თითო მითხარეთ. თამთა გოდუაძე. თამთა გოდუაძე. თამთა გოდუაძე 2. ნუ მე მაინც ქართლელი ვარ და გავჭედავ თაკო გაჩეჩილაძე. თაკო გაჩეჩილაძე, ანრი. მაინც მგონია რომ ეს ადამიანი იქნება
აბა სამოდელო ბიზნესიდან, მაგრამ ვინ ჯერ არ? სახელი გვარი, ნებისმიერი. სახელი გვარი? დაასახელე. ნებისმიერი, დადე. ჭირდება, ჭირდება ესე. ტოტიკაშვილი. ტოტიკაშვილი. ნახე, მოდი უფრო ისე წავალ, აი ჩვენი მშვენიერი მისები რო გადიოდნენ, აი შეიძლება ზუსტად ვერ ვიხსენებ, ნახე ერთი წამი. მანიკა ხო არ არის? არა. ერთი წამი, ქალო, მაცადე ცხოვრება, მაცადე ნანული. მანიკა თუ არის, რას უზამით? ვაიმე. შეიძლება რომელიმე ჩვენი მის საქართველოს იყოს, რომელიც უკვე მის სამყაროზე და მის სოფლიოზე წარგვადგენდა ჩვენ როგორც ქვეყანას და შეიძლება მაგალითად რომ და აი ხა უცებ ვინც მახსენდება შეიძლება ეს იყოს თან გონი მღერის მღერის შეუძლია სალომერო ერთ არა არა მანი ნუკა ყარალაშვილი ნუკა ყარალაშვილი კი ბატონო ანრის ვერსიაც მისაღებია აი ერთი აი ესეთი ვერსია პირველი რო იყო ისი ძმღერის ირინა ონაშვილი ირინა ონაშვილი რომ იყო ზევიდან შეხედავდა ჩემზე მაღალია მაღალია ძალიან მართალია. გავაცილოთ ჩვენი არაჩვეულებრივი მზე მიჰაუსის ოთახისკენ. არა, ნახე, მე მაღალი, არც ისე მაღალია. მიჰაუსი ამიერ კავკასიაში ყველაზე დიდი სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი. მას შეუძლია თვალი გაუსწოროს ნებისმიერ გამოწვევას და ისეთი გახდეს, როგორც ამოცანის მისაღწევად უკეთესი იქნება. მიწა ზანზარებს მაგრად მოკალათთით პესპეს ოთახიდან ჩვენსკენ მოემართება ტრანსფორმერი. ასე წარმელოდით, არადა მე ისე მომწონს, რატომ მიყურებთ ასე? პროფილი არ მივარგა თუ ამფასი? მერე რა რომ თუნუქის თავი მაქვს? არც ნაფთებს ვუჩივი, არც გამომეტყველებას. შოუში ყველაზე მაღალი არამქვეყნიური და მომხიბვლელი მე ვარ. არამქვეყნიური კარგი სიტყვა იყო. ქიშდები ფანტასტიკის ჟანრზე. ჩვენი მოგონილია მუდამ დეცენტრალიზირებულ საკომუნიკაციო სისტემას ვარ მიერთებული. თქვენ რომ ინტერნეტს ეძახით, ოღონდ მე ძალიან ძველმოდური ვარ. ამიტომ არც ფეისები მაქვს და არც ბუქები. ჩემი პროფაილის ფოტო წარმოიდგინეთ. არაფერი რომ არ იცვლება. ბავშვობაში ტირილი მიყვარდა. რა მიყვარდა? ტირილი. მიყურებთ და არ გჯერათ. ბადეში ჩამსვეს. დამატრიალეს. მას მერე აღარ მიკირია. მაგრამ ბადურას სახელი სამუდამოდ შემრჩა. გაინტერესებთ, რისი ნიჭი მაქვს. გაგიკვირდებათ და ნიჭი საერთოდ არ არსებობს. ნუ მეტყვით, რომ ნიჭი არის სპორტსმენი. მითხარით, რომ ძალიან შრომის მოყვარე ვარ. ჩემი თეორიაც მაქვს, არა ამ ქვეყნიური. თუ რამეს ბევრჯერ გაიმეორებთ, ის გახდება თქვენი ძლიერი მხარე. სპორტსმენია. მე რობოტი ვარ. მე რობოტი ვარ. მე რობოტი ვარ. შენ რობოტი ხარ. ო ადამიანია, ვინც შრომობს 24 საათი. იცი, ახო სპორტსმენია, რომელიც ერთი და იგივე საკეთებს, რა. ნუ კალათბურთელია, ბარან. კი, ნამდვილად მაღალია, იმიტომ რომ ფეხები ნახე სადეცება. ძალიან მაღლა. არა, არა, ფეხები მაღლა, ნახე სადეცება ფეხები. Reach out to touch pain. You know, that's enough, Jesus. Someone to hear your prayers, someone who's there. You know, that's enough, Jesus. Someone to hear your prayers, someone who's there. And I know in your lonely dark, flash and burn by the telephone. Lift up the receiver, I'll make you a believer.
can best put me to the test. Things on your chest, you need to confess. I will deliver you, no unforgiven. Goli Vici. Reach out and touch faith. That's enough, Jesus. Someone to hear your prayers, someone who cares. You don't, that's enough, Jesus. Someone to hear your prayers, someone who's there. Reach out and touch faith. That's enough, Jesus. Reach out and touch faith. Reach out and touch faith. Reach out and touch faith. Personal, Jesus. Reach out and touch faith. Richard, touch me. If. Ache rogor dasa. Sanka. Bravo. Me upo mi quars chemi saqareli jgupis Depeche Mode-is chemi saqareli simgera Personal Jesus. Radgan shiasrula me upo mi quar khar shenskena. Keta roboto tsoli kha. Ai. Liza mats dagadga tvali. Liza bet da okdi. Elizabeth. Ჯერ სიმღერაზე, მე ტემპზე, მე გარეგნობაზე. ო, ის აპლაზე. რაღაცა დაბნეულები მე ჩვენები ძირფასებო. მე არა ვარ დაბნეული, მე რაც თქვი ვასრულებ, რომ ვერ ცუდი ინტუიცია მაქვს და ვერ ვიცნობ. ა მე ერთ მნიშვნელოვნად მგონია რომ არის სპორტსმენი. აჰა. მე არა. რა რაზე დაყრდნობით? იმიტომ რომ ეხა შენ გინდა რომ იყოს სპორტსმენი, იმიტომ რომ შენ მომავალს უკავშირებ რობოტს. გაჩნია თუ ცოლია რაღაც მაწყობს რომ იყოს სპორტსმენი და ასაკი რა. თუ ცოლი ყავს მუსიკოსი იყოს, არა მაქვს პრობლემა, აღარ დამანახოთ მუსიკოსები ხო და აქედან გამომდინარე. ბატონო. მე თვლი რაღაცა ძალიან ჩუდად ჩაიცინო. მინიშნება იყო ეგეთი რომ არ არის სოციალებში. არა, ხო, Facebook-ში. და ეგეთი მარტო დათოტურაშვილი ვიცი, ეგ არ იქნება. ჭოლა, ჭოლა ვიცი ესეთი. ჭოლა. ჭოლა გახოდი. შეიძლება, შეიძლება. იცი რა, ბავშვობაში ვტიროდი მე ჩამდეს. ხო, შრომის მოყარეობა არის თავარი ნიჭი, ანუ ჩემ აი რაღაც რუტინულად რაღაცა გამოიწვია. ტემბრის გარდა ძალიან გავარჩი შემული. აპარატი ტემბრი ეგ. ძალიან კარგად მეტყველებს. ანუ მისი ყველა ბგერა არის დამუშავებული. მე ხა სიმღერა ვუბრუნდები მანამდე მის პატარა პროფაილს. საუბრობს როგორც აი ჩვენთან არხის ხმები რომ საუბრობენ, ან დიქტორები, წამყვანები, აი იმდენად ნავარჯიშები. აპარატი აქვს მეტყველების რომ ეს უბრალოდ აჰა სპორტსმენს ჩემი აზრით ვერ ექნება. შესაძლებელია. რაჭერ ეხა რა სიძახი რატო აკნინებს სპორტსმენის? არა, ნახე, არ დავასრულებინე. შეიძლება თანდაყოლილი კარგი მეტყველება აქვს, მაგრამ ჩემი აზრით ვიქტორ სანიკიძე არ არის ეგეთი მაღალი. ლიზა, ნახე რა მხალა ფეხსაცმელებია წრეში. ანუ ვიქტორ სანიკიძე არ არის მაღალი, შენ გიგო. პირიქით, ეს ახალი. დაუდექი გვერდზე გეხვეწები. არა, ბახო, აიცი ამ ბახოს მუხლებიდან ეწება მაგას ფეხები. აჰა. არა. კი. არა. არა, აბა მუხელში მოტეხეთ. მუხლი, მუხლში მოიხაროს რობოტი ერთამს. გამაგდო. ცოტა ხე ჩაიკუზე, ცოტა ჩაიკუზე რობოტო, ცოტა. აი მუხლი სადაგ. ბახვას წელზე აქვს მუხლი, მაღალი ქუსლებია წვია. ხო, მაგრამ ერთი წამე დამშვიდე, დამშვიდე, თორე ისე დაგწყევლი ვერასოდეს გაიქცა. ან კაცის წყევლა ჩემტერს, რატომ წყევლა? რაღაც ის თქმა მინდა და მე მავიწყდება. ანრი გისმენ. ნახე, ის რომ ლიზამ თქვა რომ არის სპორტსმენი, სადღაც შეიძლება ვეთანხმებოდე. დოი, ტემბრალურად რაღაცა მომეჩვენა რომ არა რობოტული ხმა ქონდა. აქ შეიძლება კომპოზიცია ისეთი იყო, ცოტა ელექტრონული, ასე ვთქვათ, საუნდი იდგა, მაგრამ ბოლოს ისეთი მუსიკალური ფრაზით დაამთავრა რომ აი ცოტა მომეჩვენა რომ ნუ შეიძლება მომღერალი არ არის, მაგრამ არის მე მგონი. ნანი პროფესიის, ნანი რომელიც მომღერალია. არა, მართლა. ლევან ჯავახიშვილი.
Levan Javakhishvili versia gachda. Gheris genialurat. Ara, ara, chven vushvebt khelidan mtavar minishneba, tseganats vaxsenem zestan dakavshirebit. Tkva Baduras სახელი მაქვს დღემდეო, ანუ ჩადეს ჩამდეს ბადეში. ბადეში დამატრიალესო. ხო. ანრი ბადურაგონია? მაგრამ ქართულ ენას ბადურა არ მგონია. ქართულ ენას ნინო ბადურა არა. ნინი ბადურა. ქართულ ენას რო ვფრთხილდება? ხო. ლევან ღვინჯილია მაშინ. ნუ ლევან ღვინჯილია. გოგა ჩანადირი. გოგა ჩანადირიც არ რა ვოკალური მონაცემი არის. ვერსია, ვერსია. უი, გოგა ჩანადირი არის ვერსია. ძალიან არეულები ვართ, ყველა და დაგვალაგეთ. ახლა აი კონკრეტული ვერსიები გვითხრა. ერთი წამით თქვენი ვერსიები რაც იყო ლევან ჯავახიშვილი, ლევანს აქვს Facebook-ი მე მგონი. აქვს, კი, ჩემ მეგობარია. ხო. შესაბამისად მე მგონი მოკლედ მე მეკალათურთელება და ვიცი. აი მე ვიქტორსანიკიძე ვიცი. ლადბურთელი. კი ბატონო, ლიზა. ზაზა ფაჩუაშვილი ვიცი რა. ფაჩული. ზაზა ფაჩული, ფაჩუაშვილი. ის ზაზა ფაჩუაშვილი. და ისიც კალადბურთელია. ну анчо морча. მოკლედ თქვათ, მინიშნება ერთი მინიშნება რა. მეყვარს ქალაქის სცენაზე და წითელი წისქვილის უბანი. რაიო? ერთხელ მოვიცალე, ჩავედი. და სამუდამოდ იქ დავრჩი. ვაიმე? ანუ პარიზი. ანუ პარიზი. წითელი წისქვილები რა არის, მულენ რუჟი. მულენ რუჟი. მულენ რუჟი. აი. ყველაფერი აირია. კლატ და. მაიმუნები გავხდით, კუნსოვილები. ჩაქსოვილი. მინ აბა ახლა გისმენ. საბოლოო ვერსიები. რაგბისტი შეიძლება ესე იგი იყოს, მაგრამ რაგბი და რაგბი შეიძლება რაგბი რა ქვია გორგოძე ვაა აი ხა შენ აი ხა აი მანდ თუ გორგოძე ცოლიყა ავს გორგოძე კი გორიკი არა ცოლი აი მე გეგვაცხავს გორგოძე მოკლედ გადაწყდა ნუ აი ხა უცებ პარისთან მაგრამ მართლა გადავირები გორგოძე რო აღმოჩნდეს თან ეგეთი ხმით არა ვერ გადავრჩები დოი დაიწყე თქვენი ვერსია გითხარით ყველამ სათითაონ. ნანიკოს ვერსიას ვეთანხმები. ლევან ჯავახიშვილი. ლევან ჯავახიშვილი. ნუ მე ვიქტორს ვიტყვი მაინც. ვიქტორ სანიკიძე. ნუ მე აი პარიზმა და ამბებმა დამაგნე, მოდი მაინც გორგოძე ვთქვათ. ლეგენდა ქართული რაგბი. დედა რა მაგარი იქნება ჩვენ პროექტში რო გორგოძე. ხუხარე აპლოდისმენტებით გავასწილოთ ჩვენი შესანიშნავი ტრანსფორმერი მიჰაუსის ოთახში. ძალიან დიდი მადლობა სპეციალური გრიმისთვის გიგა ბაგრატიონ გოგაძეს. ბრავო. ცელამდე აქ მუხლები ბიჭების ცელამდე. არა რა ის სანიკიძე ხალხი აქ წარი ზემოთ ადგას ეს აი აქ თავდება. მას უამრავ ქართულ სიმღერაში აქებენ ან სხვისის სილამაზის აღსაწერად იყენებენ. დღეს ის თავად წარდგება ჩვენ წინაშე და რა თქმა უნდა გვიმღერებს. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშეა ვარდი. საღამო მშვიდობის. ყველას მოგესალმებით. მე ვარდი ვარ. ყვავილების დამსცენის დედოფალი. კარგად შემოვიდეთ. ალსახად ხალია. მანიკა მგონია. ჩემზე უფრო ნასეს. ლამას. და დიდებულ რამეს. მე აქ ყველაზე კაშკაშა ვარ. ეს ყვავილები. ჩემს თავს. სულ მე მიმართვი. რადო? იმიტომ რომ მე ვარდი ვარ. მუდამ ვფრწვინე. ჩემი სილამაზით შთაგონებული მხატვრები შედევრებს ქმნიან. პოეტები ლექსებს მიძღვნიან. კომპოზიტორები მუსიკას მიწერენ. ჩემზე ხალხი ლეგენდებს ქმნის. და ეს მხოლოდ ჩემი სილამაზის გამზღვრება. მანიკა არავითარ შემთხვევაში. მე სიყვარულის სიმბოლო ვარ. ახლა ცოტა რამ ჩემზე. ესე ერთი მინიშნება უკვე მოგეცით. პოეზია მეც ძალიან მიყვარს. მეცაც გეტყვით. ლექსები მეც დამიწერია. მხატვრობაც მიყვარს.
Nikolas Vardebi gamaxende. Lekseri mets damits. Ha lekseri. Damits ragats gamondis. Chips tavs dargat khadam. Albat ver mikhdi vinvar. Dargi? Kidev dagekhnarebi. Vers flabarakoba. Saertot. Miqvars urtiertoba. Khalktan. Qvavilebtan kommunikatsiya. Amis gareshe upravot. Ar shemizlia. Ver mikhdi vinvar. Miukhti. Rasi magreya. არ არის ფანგანი. არა ფანგანი. ფანგანის თეძო არ არის. არა აშკარა. კალორი კარგი ფორმებია გარაჩოულობრივი. ვაუ, რა სიმღერას გერის. ვაუ, ბრიტნის პირსი. ბრიტნის პირსი. Baby, can't you see? Monica, a girl like you should wear a warning. It's dangerous, I'm falling. Alone, there's no escape. I can't wait. Monica, I need to hear you. Give me a hint. With the taste of your lips I'm on your way. You're toxic, I'm sleeping under. Taste of a poison barrel. Hey baby, I'm addicted to you. Don't you know I'm toxic? And I love what you do. Don't you know that you're toxic? Don't you know that you're toxic? როგორც კი გამოვიდა ვარდი სცენაზე და რეალში ნახა ნანიკომ, ეგრევე ხო მამლის ყივილამდე ეკოფანგანი უარყო. მომენტა სამჯერ. ეკო ხონდა ეგრევე ჩაანაცვლა მანიკა ასათიანით. ონაშვილი. არა. ირინა. ირინა. მე ვაწვევი ჩემს პირველ ჩვენებას და ეს არის მანიკა თავისი სითფოთი ხმაში. ძალიან გთხოვთ, ეს თქვენი პირველი ჩვენება არ არის რა. მეორე, ანუ გამოსვლიდან პირველი. შენ უკვე სანდო აღარ ახარ. მანიკა რომ იყოს ვარჩი, შენ უკვე რაღაცა. მანიკა რომ იყოს ვარჩი რა. გავჩეჩავ, ამ სცენაზე მოხდება სკანდალი. არ არის მანიკა. იცი რატო თან, იცი რატო მეგონა, აი თავიდანვე მინიშნებაზე ვერატო თქვი რომ მანიკა თქო. აი რაღაცა ჭყვიალებ თუ ვანათებ თუ რაღაცა ეს თავისი წითელი თმებით რა ვიცი. მანიკა ნამდვილად არ ლაპარაკობენ რომ ლამაზი ვარ, ანუ ლექსებს თუ წერს არ ვიცი. ფანგანი მეგონა რომ ფანგანი წერს ლექსებს. არ გაგვიგია, არ გაგვიგია. ფანგანი ნაღდა წერს ლექსებს. არ ვიცი. კითხოთ მინიშნება? კითხოთ მინიშნება. თავად მას უნდა ვკითხოთ კი? აბა. შოპის მომგვრელი მინიშნება შემიძლია მოგცეთ. მაგრამ რა ძალა მაქვს? რამე უფრო სუბუქს მოგახსენებთ. შეყვარებული ვარ. ვაიმე. ჩაულებრი. მეორე ნახევარზე ვგიჟდები.
თავის ხმარი ძალიან უყვარს მანიკას. წლები არის ახლა რაღაცა მრგვალი თარიღი ჰქონდათ და ვგიჟდები მაგაც სიყვარულზე. გამოდი მანიკა. მანიკა გამოდი გიცანი. მე სხვა ვერსია მაქვს, მაგრამ გისმენთ ყველამ თქვენი ვერსია თუ შეიძლება. შენ შემოგტენე შენი ვერსია. არ მაქვს უფლება. არა. არა. ჩამოვყვეთ ვერსიებს თუ შეიძლება ნანიკოთი ვიწყებთ. ა მანიკა ასათიანი. მანიკა ასათიანი, ანრი. ну радган маника итква моди მე კიდე ერთ ვერსიას დავამატებ შემოიყვანე ეს შეიძლება იყოს ეკოფანგანი კაი მოდი ეკო დავტოვოთ ერთ ვერსიათ ეკოფანგანი ვერსია ნომერი 2 მანიკა ეკო მანიკა ეკო ორი ვერსია მანიკა ეკო ლიზა გისმენ მანიკა იყო ჩემი პირველი მანიკა დოი ონაშვილი ირინა ხუხარე აპლოდისმენტები ჩვენი შეუდარებელი ვარდი გავასწროთ მიჰაუსის ოთახში. შეგახსენებთ მიჰაუსი ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტია. ყველა შაბეჭილების ქვეშ ვართ, იმიტომ რომ მართლა შესანიშნავი მონაწილეები გვყავს. ჩვენს შოუში არ გავჩერდეთ, ყველაფერი წინ გვაქვს, ნამდვილად წინ გვაქვს. ჩვენ შოუს რომ ბევრი ხალხი უყურებს ამ პერსონაჟის წილი ძალიან დიდია. ნუ ის ლომია და ბუნებრივია, ყველაფერში ლომის წილი აქვს. შეუდარებელი ლომი სცენაზე. გამარჯობა, მე ლომი ვარ. ცხოვრობთ მე. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი მე მეკუთვნის, მაინც საკუთარ გულახში ყოფნა მიყვარს. მეცად გეტყვით, ხატავ. ხატვის დღეს დავიბადე და უცნაური იქნებოდა მეც მხატვარი რომ არ ყოფილიყო. ხატვის დღეს. არაფერი ჯობია ჩემ სეზონში. ნისლიანი მთების და ლურჯი ზღვის ხატვას. ეკონომისტიც ვარ. ძალიან კარგი ეკონომისტი. საყვარელი დღესასწაულიც მაქვს მარიამობა, რომელსაც ყოველთვის ზღვაზე ვატარებ. ხო, რა მოხდა? ზღვას რომ მიყვარდეს ხატვა. გულში სიზმარი ნახე. თითქოს ყოვლის შემძლე ხავი. ფრენა შემეძლო და ჯადოსნური ჯოხი მქონდა. ისე მართლა რომ ქონდეს ბევრ ჯადოსნურ საქმეს დავატრიალებდი. ზოგიერთის თავში ჩავიხედავდი და ტვინს შეუმოწმებდი. ერთხელ შევსდი და საკუთარ თავს ვერ ვპატიობ. სამაგიეროდ ჭკუა ვისწავლე. ახლა ვიცი რომ ჩვენ ლომები ვართ და ვიღაც კურდღლებს თავი არ უნდა გავუყადროთ. ვერ მიცანი? მართლა ვერ მიცანი? კარგი კეთდი. მართლა ვერ ვიცანი. ო, ნახე როგორ ვიძეა ლომი. როგორ მოდის? რაღაცნაირად იმპოზანტურია. იმპოზანტო, რაღაცნაირი არის კენ. Make kings
პირიქით. It's enough to make kings and vagabonds believe. 100%-იანი გიორგი მახარაშვილი. 100%-იანი. ა ძალიან კარგად თამაშობს და აკორექტირებ. იე! მისი უდიდებულესობა ლომი! ბრავო! ბრავო! რახავერდოვანი ნოტები შეინიშნებოდა მის სარაჩეულებრივ ხმაში. ბრავო! სპეციალური გრიმისთვის ძალიან დიდი მადლობა გიგა ბაგრატიონ გოგაძეს. ბრავო გიგა! მართლაც ცხოველთა სამყაროში გამოგზავრა არაჩეულებრივი ნომერი ხო ახლა გისმენთ. მე მგონი მადლობა უნდა გადავხადოთ ყველას, მთელ შემოქმედებით ჯგუფს, ვინც იმუშავა ამ პროექტზე. ნამდვილად. ძალიან კარგად არის ყველაფერი გაკეთებული. შეეხება ადამიანს, რომელიც იმალება ამ ნიღბის უკან არის, ჩემთვის ძალიან საყვარელი მომღერალი. ვა! მახარაშვილი. გიორგი. ვა! მე მგონი არის გიორგი მახარაშვილი. აი მე და დოი მეღაცა ერთდროულად სამოვიძახეთ ხმარო ამოიღო, მაგრამ ლიზა ამბობს ტემპერალურად არისო, მაგრამ შესაძლებელია ეს ყველაფერი შოუსთვის იყოს გაკეთებული. აი მაგრამ რა შვაშია? ან პირიქით მანერა აქვს მახარაშვილთან, მაგრამ ხატვა იქნება რა ავეჯს საკეთებს ხაზე. ხა, ავეჯს საკეთებს და ხის ძალიან კარგს. ისევ რაღაცა აბა კონკრეტული ვერსიები ისე. ეგზალტირებულები ვართ აქ, იმიტომ რომ რაღაცა ერთი ვერსიის ირგვლივ ტრიალი. ხო და სხვადასხვა ვეთანხმები ამ შემთხვევაში დოის და ნანიკოს რომ ეს ემბრალურად ნამდვილად ძალიან ახლოს არის გიორგი მახარაშვილთან, მაგრამ აქ მინიშნებაში გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ერთხელ შეცდა და ვერ პატიობს საკუთარ თავს და ამბობს, რომ ჩვენ ლომები ვარ და კურდღლებს არ უნდა გავუყადროთ თავი. ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს პერსონა რაღაცა დაისტრესა, ან რაღაც სკანდალში გაეხვა, ან კურდღლებმა დააბულინგეს. ეხლა ხო მოდაშია, კურდღლები გვაბულინგებენ ძირითადად. მე ვერ, მაგრამ ლომებს ძირითადად კურდღლები აბულინგებენ და აი რაღაცა, აი ეს მომენტი მის ცხოვრებაში ჩვენთვის სავარაუდოდ იქნება ძალიან ცნობილი, რომ ამით შეიძლება ჩვენი სამ და თქვი კონკრეტული ვერსიაც. მახარას ტემბრს რომ მივამსგავსე, ასევე ძალიან მივამსგავსე ლევან ჯავახიშვილის ხმას. ვერსია გადასწავლეს. ყველა სულ ჯავახიშვილები ხო არის? ყველა ჯავახა გონიათ. დღეს ყველა ჯავახები ვარ. ჟესუი ჯავახა. გადასარ. ლიზა. ამ მითხარი მინიშნება. მინიშნებას ველით. კარგით, მინიშნება ვთხოვოთ ლომს. ყველას არ უმართლებს. მაგრამ მე ზუსტად ის პროფესია ავირჩიე, რასაც ბავშვობაში ვატრობდი. აჰა, ჯავახა ესა. გიორგი არის მახარაშვილი, იმიტომ რომ მე რაღაცა პატარა ვიდეო ვნახე, სადაც ამბობს, რომ ის ბავშვობის კერა და თავის პირვანდელ პროფესიას დაუბრუნდა და ის ლეკასთვის ვიდეოებს იღებს. ანუ არ გამოუვიდა თავით სადა დიზაინში, მას ის საქმე ჩაუვარდა, გაუფუჭდა, იმიტომ რომ ვერ გაყიდა თუ არ მახსოვს და შემდეგ დაუბრუნდა. ანუ შენ ცოდნია და აქ რო ხმაჩაცვეტილი ხარ. ადამიანი ამბობს, რომ ხატავს. ხო, მაგრამ ნუ ნელ-ნელა მახსენდება ყველაფერი, ასაკში ვარ მაინც, ახლა ყველაფერი ასიურ მეხსიერებაში ჩალაგებს. არა, მე რაღაცა მინდა სხვა ვერსია თქვა. გიორგი მახარაშვილი, ლევან ჯავახიშვილი, ჯერჯერობით თქვენი ვერსია. ლიზა, შენ რას ფიქრობ? მახარაშვილს მე ვიტყვი მზალიკოს. სულაკაო. სულაკაო, ლიტუბერგერი. და ქსო იყო ხატვარი და არ დაბრუნებია არაფერს. ამიტომ არ იყო კიდე გასართობი ცენტრი ქონდა ბავშვები რაღაცა. კი ბატონო. ხალი არ გაუ 100%-იანი მახარა. თუ კარგი, მით უარესი მაშინ. კი ბატონო, მით უარესი. ჯობი არ იყოს. ჯობი არ იყოს. ბრავო. ლომო იცოდე. ვინც არის ძალიან მაგარი ვინმეა? მეფე ლომი. ბრავო. გავაცილოთ მიჰაუსის ოთახში. ეს ჯაჯანიძე ამგონი.
დაი დადგათ რომ როდესაც პირველად ქართული შოუების ისტორიაში ახლა თქვენთვის იმღერებს ნახატის პერსონაჟი. ვაუ. და პიცი სეხნია. მიხვდით ალბათ რომ გულისხმობ აქტრისა მარგარიტა. სალამი. მე მარგარიტა ვარ. მსახიობი, საზოგადოდ ცნობილი, როგორც აქტრისა მარგარიტა. Ну, ქართულად მსახიობი მარგარიტა. მაგრამ ყველა ისე მიცნობს. მე მარგო ვარ. გახსოვთ? საყოველთაოდ ცნობილი სიყვარულის ლეგენდა. როცა დიდებულმა მხატვარმა მიჯნურს მილიონი ვარდი აჩუქა. დიახ, დიახ, ნიკალაზე ვამბობ. ის ვარდები მე მეკუთვნოდა. თუმცა მეზიზღება ყვავილები. წარმოიდგინეთ, ერთდღეს ლამაზი დიდებული ვარდები როგორ ჭნებიან ჩემს თვალწინ. არა, ასეთ სილამაზეს მე ვერ აღვიქვამ. ისე მხატვრობა ძალიან მიყვარს. პიკასო, მოდელიანი, რენუარი, ვან გოგთან კი განსაკუთრებული საერთო. ორი აქ მოჭრილი. მე ვარ მარგარიტა, მსახიობი. ყველა კარგად მცნობს, ვარ პოპულარული, თუმცა ეს ძალიან არ მომძონს. მკითხა საერთოდ, ვინმე მინდოდა თუ არა, ამდენად ცნობილი ყოფილიყავი. არა, არ იცი ხო ვინ ვარ? კარგი, კიდევ რამდენიმე მინიშნებას მოგცემ. ხშირად გაორება მემართება. თან ზარმაცი ვარ და თანაც ბეჯითი. ხშირად ჩემი პირდაპირობის და აფეთქებადი ხასიათის გამო უაზრო კონფლიქტებში ვეხვევი. მიუხედავად ამისა ვარ ის, ვინც ვარ. აქტრისა მარგარიტა. არასწორია. Ахтурпа, турпа. Yeah.
Wow! Vela parakeet aktrisa Margaritaze. Bravo! Bravo, bravo. Bravo. Ღევანდელი დღის ჩემი აზრით ერთ-ერთი დაგლიჯა. ეკა ამირეჯიბი. ეკა ამირეჯიბი. ეს არის ეკა ამირეჯიბი და რატომ ნახე ჩვენ ვიცით რომ ეკა შესანიშნავად მღერის. მე არ ვიცი. აი ნახე ჩვენ ვიცით. შიდა იმიდან რამდენიმე ჯერ მას უმღერია პროექტებში და აქ იუპიტერი იყოს ჩვენი მფარველი, გვეხმარება ასტროლოგია, მან პროფაილში თქვა რომ გაურება გაურებაა ის ზოდიაქოთი ეკა ამირეჯიბი არის წყუპები და მე აი ღრმად ვარ დარწმუნებული რომ აქტრისა მარგარიტას მიღმა ეკა ამირეჯიბი იმალა. ანუ ჯერ კიდევ პროფაილში ვთქვი რომ ეს არის ეკა ამირეჯიბი და ვიცანი ხელის მტევანი. რა ვქნა ეს თიოხერი თვალი მაქვს მას აქვს ძალიან დამახასიათებელი ცერა თითის ზვალი. მაგრამ ისე დან დავი დამალა კი იმიტომ რომ ეს აქვს და ძალიან დამახასიათებელი თითები აქვს და ხელებს ხმარობს თავისებ ნუ ეს პროფაილში მე რე ხმამეცდო ფეხები დგომა ნიჭერი გოგო უდაოთ და გამოიყენა თავისი ყველაფერი დღეს აი ამ ნომერში მონაცემი უბრალოდ თავიდან რომ გამოვიდა დოი მეგონა რომ აი ესეთი სულით რომ შემოვიდა მეგონა რომ აი ჯაჯო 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 ჰიროსმანე შემოვიდა. დებატი შეეძლო გაიქცა. ეს არის სპონტანური შემოსვლა. ჯაჯო ვინ არის? დაწუნებული ხარ? დაწუნებულია რომ არც ჯაჯო არის. არც მე არ ვიცი. იცი რა, მე გეტყვი ჩემ იმას. რაც შეეხება პროფაილს, როცა პროფაილი წავიდა, იყო ლაპარაკი რომ არის ჯერს ერთი აქტრისა მარგარიტა, ანუ არტისტია ბუნები. აჰა, მსახიობია. ხო, ოდესღაც იყო მსახიობი. მეორეც თუ იმით წავალთ, როგორც არის შეფუთული ეს დღევანდელი შოუ, მე მგონია რომ შეიძლება იყოს კაციც. აღარ შემიძლია, უბრალოდ მე ეცინება აქტრისა მარგარიტას. ეს ჩემ ინტუიციას მორიელო. არა, არა, ხო. ფეხები, კოჭები, ხელის მტევნები არულის მანერა ხმა მისია ეს ტონალობა რომელიც ჩემს ყურში კარგად არის ჩამჟდა ბლობლო ეს ნანიკო ძალიან ჩამოყალიბებულია რომ ეკა რა შემიძლია თქვა ეკა ამირეჯიბი იმალება მარგარიტას ძიგვის უკან ტიპკიცებით ფორმაში ვერ იმიტომ რომ ხა ესენი კარგად იცნობენ ეკას და მე ამ კუთხით არ ვიცი რა ვიცოდი არც ის უბრალოდ მინდა რომ თქვა ვინც არ უნდა იყო მან ხო იცი სიმღერა ფანტასტიურად იმღერეთ და ძალიან კარგი იყო და მუსიკალურ მხარეს მარგარიტასთან ერთად ყოველას მინდა პედაგოგებს და ყოველას ვინც ეს მუსიკალური ზეიმი მოაწყო მადლობა გადაუხადე, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი იყო ყველაფერი. რა შეეხება მარგარიტას, რა მე ვიკა კალანდიას ვიტყვი, იმიტომ რომ თქვა რაღაცა, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად და ვიკა კალანდია ვერსია. მეც ნანიკოს სვეთან ხმები ამ შემთხვევაში. ეკა ამირეჯიბი. ეკა ამირეჯიბი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სამი ხმა ეკა ამირეჯიბს, ერთი ხმა ვიკა კალანდიას. მიჰაუსის ოთახში მიემართება ჩვენი არაჩვეულებრივი აქტრისა მარგარიტა. მიჰაუსი ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი სამშენებლო და სარემონტო საშუალებების ჰიპერმარკეტია. ჟიურის უნდა უთხრა აუცილებლად. უნდა ვაღიაროთ ასეთი მაგარი პროექტი ჯერ ჩვენ თვალით არ გვინახავს და მეთანხმები. თვალი და არც ყურს არ გაუგია. აუდიტორიაც მეთანხმება. ბრავო. ეს იყო ჩვენი დღევანდელი საკონკურსო პროგრამის ბოლო მეექვსე მონაწილე. სანამ აუდიტორიას ვთხოვ რომ მოიმარჯოს ელექტრონული მოწყობილობები და ფარული კენჭისყრის გზით აირჩიოს ვინ მოიხსნას ნიღაბი, მანამდე კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ ჩვენი მეგობრები და სპონსორები. პროექტის სპონსორია სამშენებლო დეველოპერული კომპანია Eld Building-ი, რომელიც წარმოგიდგენთ Eld კვარტალის პრემიუმ კლასის ნომერ 1 საინვესტიციო კომპლექს Meraina Clubs. შეიძინე აპარტამენტის ზღვის პირველ ზოლში, პანორამული ხედებითა და უნიკალური ინფრასტრუქტურით. იცხოვრე განსხვავებულად. ეს ვიარი ფრანგული დერმატოლოგიური ბრენდის მზისგან დამცავი უხილავი ტექსტურის სერია. მიჰაუსი ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი, სადაც 60,000 დასახელების პროდუქტია თქვენი სახლის მშენებლობის, რემონტისა და მოწყობისთვის.
მიჰაუსი მდებარეობს ჯუმბერ ლეჟავას 22 ნომერში. ქუალინგ პლაზას პირველ სართულზე. ასევე შეგიძლიათ ისარგებლოთ ონლაინ მაღაზია. www.mihouse.g. პროექტის სპონსორია კრედო ბანკი. შეგახსენებთ, რომ კრედო ბანკი მომხმარებელს ყველაზე მარტივ ინტერნეტ და მობილურ ბანკს MyCredo-ს თავაზობს, რომელიც მაშინაც კი შეგიძლიათ გამოიყენოთ, თუ მობილური ინტერნეტი ამოგეწურებათ. ამასთან ერთად კი უამრავი სარგებელი გელოდებათ მასში, ასე რომ გადმოიწერეთ და გამოსადეთ. ბრავო! ჩვენი სპონსორია წერეთელი ღვინის მარანი. ხელოვნება ხელოვნებისთვის. ასეთია წერეთლის ღვინის მარნის დევიზი, რომლისთვისაც ღვინის დაყენების პროცესი ვაზის გასხვლიდან დაგემოვნებამდე ხელოვნების რანგშია აყვანილი. პროექტის პარტნიორია ზალა რესტორანი. საუკუნოვან შენობაში გაცოცხლებული ახალი დროება, რომელიც ქართული კულინარიის ისტორიის ქრონიკებს გვიყვება. ზალა ბელინსკის 2. პროექტის სპონსორია ნატალი. ნატალი, რომელიც ზრუნავს ჩვენს სილამაზეზე. სილამაზე და კომფორტი ერთ სივრცეში. ეს ნატალია. ჩვენი პარტნიორია მკერავი. სამკერვალო საწარმო მკერავი გთავაზობთ სრულმომსახურებას ტექსტილის მიმართულებით. უნიფორმების კერვა, მაღალტექნოლოგიური ბეჭდვა და ბრენდირება ქსოვილზე. კერავი თქვენი კომპანიის სანდო პარტნიორი. საქართველოში ნომერ პირველი ანიმაციური გმირების ყველაზე დიდი არჩევანი Neverland-ისგან. გამოიძახეთ და მოუწყვეთ ბავშვებს ნამდვილი დღესასწაული. წინ ყველაზე მნიშვნელოვანი და აზარტული ამბები გველის, არ გადართოთ. რეკლამის შემდეგ თქვენ და ჩვენ ყველა ერთად გავიგებთ, თუ ვინ მოიხსნის ნიღაბს, ანუ ყველაზე მთავარს. ჩვენ უნდა გადაწყვიტოთ, რომელმა კონკურსანტმა მოიხსნას ნიღაბი და რომელი დაგვენებს. მაშასე, დაუბრუნდით, გრძელდება ყველაზე მაგარი, ყველაზე საგამოძიებო მუსიკალური მეგაშოუ ვინ არის? დაიწყება ახლა ყველაზე მთავარი. აუდიტორიას გთხოვთ მოიმარჯვოთ თქვენი ელექტრონული მოწყობილობები და ფარული კენჭისყრით აირჩიოს მისი ფავორიტი გმირი. 3, 2, 1, წავიდა! დანამხმის მიცემის პროცედურა მიმდინარეობს. მოდით კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი ჩვენი პატივცემული ექვსეულის გამოსვლებს. კოლაჟი.
it is where we are. It's a now for this wide-eyed wanderer that we got this far. Ach, Durpau, Durpau, nu tu varat nab, gadarauli daiyabi, arts masuateben, nas vibraeben, ek dasa. აი ისინიც ცალ-ცალკე რა კარგები იყვნენ და ერთად კიდევ უფრო შთამბეჭდავად გამოიყურებიან ნამდვილად. მაშასე ხმის მიცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. შედეგები უკვე დაფიქსირდა და მე თან მიმდევრობით გაგაცნობთ ახლა თუ ვინ შეინარჩუნებს მიღაბს და ვინ მოიხსნის მას. მაშასე აუდიტორიის გადაწყვეტილებით დღეს ნიღაბს შეინარჩუნებს მარგარიტა! აქტრისა მარგარიტა! მოგიცხარით, მენდეთ ცოტაცი. მეორე კონკურსანტი, რომელიც დღეს ნიღაბს არ მოიხსნის, არის ტრანსფორმერი! ლიზა დარჩი გაუხოვარი. არა, გადაიდო, გადაიდო. დარჩა ლიზა ქორწილის გარეშე, პური არ გვიჭამია. ასევე აუდიტორიამ გადაწყვიტა, რომ ნიღაბი შეინარჩუნოს ბეჰემოთმა! ბოლო კონკურსანტი, რომლის ნიღბი დარჩენაზე აუდიტორია მიზრუნა. არის ვარდი! ახლა დადგა დრო, რომ სსსსს შევეხმიანოთ, მაგრამ ხუხარი აპლოდისმენტები მანამდე მზეს და ლოს. სწორედ ამ ორი კონკურსანტიდან ერთ-ერთი მოიხსნის ნიღაბს და დაგვენახება, თუმცა ეს უნდა გადაწყვიტოს სსსსს ვინ მოიხსნის ნიღაბს და მე მათკენ უნდა წავიდე, ძალიან მაინტერესებს რას ფიქრობენ. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, რომელმა კონკურსანტმა მოიხსნას ნიღაბი და რომელი დაგვენახოს. ვიზეს დარწმუნებული ვიყავი, ასე თუ ისე ყველა გაუშვეს კულისებში. ეს ორიდან מחარას ვაწვევი რომ არის ბოლო. თუმცა მე არა ვარ დარწმუნებული. შენ არა ხარ დარწმუნებული. იცი დოი, დამეხმარე, იმიტომ რომ ვეღარ უძლებ კირჩხიბსა და მორიელს შორის თანაცხოვრებას. აბსოლუტურად. ნახე, ჩვენ ყველაზე დიდი დავა და რაღაცა ეჭვი ქონდა მზესთან დაკავშირებით. იქ ლომთან თითქოს უცებ, ო מחარა, ან ლევან ჯავახიშვილი, ან ვიღაც თქვი კიდე, ხო? მაგრამ აი მზე ყველაზე ყველაზე ამოდი მე. იდუმალია მზე? მზე ნამდვილად იდუმალია. აჰა. თუმცა მზე ჩვენი კარგი. ჩემთვის არ არის იდუმალი, აი ორ ვერსიას შორის ვარ. მზე ისე მგონია რომ თაკო გაჩეჩილაძე შესაძლებელია იყოს მზის ქვეშ. რომ კითხო ვის მოაძრომდიო ნიღაბსო, მზის ქვეშ უფრო მაინტერესებს ვინ არის სიმართლე რომ გითხრათ. და როგორც აღნიშნეთ მე და ნანიკომ, ჩვენ ისე კარგად ვანათებთ, რომ პრინციპში საკმარისია ორი მზე დარბაზშია. მზე გაწირეს. არ გაგვიწირავს. ქვენ დაგიბნელდათ მზე. ზედა რომ დაგცხა აუცებ მზეო, არაფერი პირადი, უბრალოდ მაინტერესებს. მე პირადად ნახე ხა მე უცებ შევიცვალე პოზიცია და მზის მხარეზე ვარ. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა შენ უნდა იყო ქალბატონის მხარეზე. მორიელი ხო სულ ოპოზიციაშია.
Are, imitoro ძალიან გაწირეთ ზე რა იყო. არ გაგვიწირავს თქო უბრალოდ. Ну ай ძალიან მაინტერესებს ვინ არის და რა ინტერესი გვაქვს. გერწირავთ ინტერესი გვაქვს. თუმცა აი ჩემთვის აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს ახლა რომელი რო შეიძლებოდეს 2 3 პერსონაჟი მოიხსნის. ხო, სამი ერთად გავხადოთ. და მოდი ჟიურის გადაწყვეტილება უნდა იყოს ერთი შეთანხმებული და ამას გააჟღერებს დოი. დოი გააჟღერებს მაღალდონეზე. მითხარი ჩემ. არა, ვсё, აი ჩვენ ვილაპარაკეთ ეხა შენ დაწყვეტ. მე ჩემი გაძლევს. მე იმდენად დარწმუნებული ვარ, რომ ლომის ნიღბის ქვეშ არის მახარა. შენც ხო? რომ ეს ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია და ამიტომ ნაკლებად მაინტერესებს. და ძალიან მაინტერესებს ვინ არის მზის ნიღბის ქვეშ. იმიტომ რომ მგონია რომ ვერც ერთმა ვერ გამოვიცანით და ვერ გავარტყით. ამიტომაც მგონია რომ კარგი იქნება თუ მზე მოიხსნის თავის აპლოდისმენტები. კარგით, ისე მივაწექით მზის დაბნელებას საქართველოში. მზე მოიხსნას ნიღაბი. კი ბატონო, ლომი უნდა გავაცილოთ ქუხარე. ქუხარე აპლოდისმენტებით სცენიდან. დღეს ვერ ვნახავთ ვინ იმალება ლომის ნიღაბს უკან, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენი მშვენიერი მზე დააბავა დაგვენახება სულ რამოდენიმე წამში. როგორი აზარტი ყოფილა? აი ასე მაშ ასე სიჩუმე იყოს და ყველამ ერთად ვთხოვოთ ახლა მზეს რომ მოიხსნას ნიღაბი. აი ასე მოიხსენი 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 Браво! Майя Джабуаз! Вау! Браво, Майя! Холандияში უჩემოდ რო ვიზიდავე, Майя. შენ არიყავით ხო დაბადებული? Браво! Ай, სიტყვები არა, ანუ არა ჩეულებრივი, რაღაც დაუბრუნდი ბავშვობაში და კარგად გავერთე და მაია როგორი თამაშე, როგორი მღერე რომ ვერავის აზრათაც ვერა. თავიდან ესე იგი მაია ჯაბუა რომელიც არის უმაღლესი კლასის მომღერალი. ძართული დავალებული სხვა სამაგალითოა. მაია ერთ კლასს და სპეციფიური აქვს დემბრი. სხვა მომღერლის მთელ კარიერა დღეს. აბა და რა იკადრა და ჩატარა რომ ჩვენ აქ მომდის მომღერალი არ არის, აი რაღაც. ხო, მაია, ხო, ეს მომეწონა ხო. ეს იყო შენი მხრიდან გმირობის ხალხასი, იმიტომ რომ აი ესეთი გარდასახვა მე არ ვიცი. დოი აღიარე, როგორი არტისტი. საოცარი. ბრავო, ბრავო, მართლა ბრავო. ინტენსიური სპეციფიური ტემბრი გაქვს, მაია რო. ძალიან. აი წარმოუდგენელია, ჩემთვის ეს როგორ მოხდა. მაგრამ ახე მანდ მაინც ის გააკეთა რომ აი მე ხომ თქვი რომ კაცის რეგისტრში მღერის, აი და ფტყელ ფტყელ ეს არის აღიარე. მაია, შენი ზეთა
push it down. Ქართული სცენის დივა მაია ჯაბუა. დიდი აპლოდისმენტები. პესპესგან საჩუქარი რა თქმა უნდა მაიას. უღრმესი მადლობა. ნამდვილი შოკი იყო მართლა. უფ ცივმა დამასხა თუ არ ვიცი რა მოხდა. ყველას ველოდი მაიას გარდა. მაიას ქუხარი აპლოდისმენტები თემშვიდობები. ეს იყო ნამდვილი შოკი და მეთანხმებით და ასეთი შოკი გველოდება კიდევ 11. შემდეგ ორშაბათს თქვენ წინაშე წარდგება ახალი ეპიზოდი და თავიდან დაიწყება თამაში ვინ არის? მომავალ შეხვედრამდე. ორშაბათს 22 საათზე ჩვენი არაჩვეულებრივი ექსეული. მიჩია, ეს არ არის ნედრობის კარგია. ძალიან გეპატარავებო ეს ზაღლის. და რა არბიცი არის ეს? ძალიან მაგარი კოსტუმი, ალბათ თვითონ შეარჩია. ეს სიერად მოიქცა. ოიცადეს. ბრავო, მართლაც ბრავო. ის როა 112-ში და აინტერესებს ცოლი ყავს თუ არა ჩვენს გმირს. გული გამოვარდა თუ როგორ დაიწყო. 4-ივე გავყრიდი. კულმინაციას უახლოვდებით. რაღაცას მიმზადებენ. ვინ არის?